არცეთ ევროპულ ქვეყანას თავს არ დაწყდომიათ ის, რაც საქართველოს გადახდა. ევროპაში ერთხელ მოხდა ერთად დიდი გადასახლება. აქ კი მრავალჯერ ერთ ტომს მეორე მოსდევდა, მეორეს მესამე და ასე შემდეგ. აყვავებული ქალაქები და ქვეყნები მრავალგზის ყოფილა განადგურებული. როგორც ამბობენ აღმოსავლეთი ცივილიზაციათა ქარხანა, ვინ არ ყოფილა ჩვენს მეზობლად? არაბები, მონღოლები, თურქები, ესენი ყველანი 900 იგედან არიან წამოსული. ქართველებს საუკუნეთა განმავლობაში ძალიან ბევრი რამ შეგვექმნია. დაწყებული ქართული ცეკვებით, დამთავრებული ვეფხის ტყაოსნით. დღეს ამ ყველაფრით ძალიან ვამაყობთ და ასე რომ ვთქვათ, თავს ვიქებთ მსოფლიოში. მაგრამ ეს არაფერია იქედან, რაც წაგვართვეს. საუკუნეებრივი ომებისა და აოხრებების შედეგად ვინ იცის რამდენი რამ გაანადგურეს. ავიღოთ თემურლენგი. როდესაც მან თბილისი დაიკავა, სამეფო კარის ბიბლიოთეკა მთლიანად გაუძარცვავს. მანამდე და მის შემდეგ კი ქართველებს უამრავი გადამთელი დამპყრობელი უნახავს. მათთვის ეს უბრალოდ ფურცლის ნაგლეჯი იყო. ჩვენთვის კი ვინ იცის, იქნებ რაიმე ისეთი, რაც ვეფხის ტყაოსანსაც კი აჯობებდა.